მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო ზარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტარო და ასე თემაზე გაიშლება ოშო ძენ ტარო, მისთვის საინტერესო აღარ ხართ? როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ეხლა ამ ეტაპზე? როგორ ხედავს? Რა არის ეს რა ურთიერთობა? Რა ეტაპს გადიხართ? Da, sanam ușor din daros, da, asta scăvșlidem, manamde, aiam, da, asta este dam hmare, da, minda, movișvelio, movișvelio. Tkveni sulierim tkomareoba, tkveni sulierim tkomareoba, modit vnahotaba, ehla, ametapse, am urtier tubasan da gavșirebit, tkveni sulierim tkomareoba, vnahotaba, ai sadats. Când ai șleba, apa ik v nahoterti, ra informacija sk tavazot. Kveni sulierim tkomareoba. Segi akt eria. Akeset eria. Shignit shetrialeba, saertota zara shetrialeba, shignit shesla, shesla ara. Iz nishnavs gatsnobierebas, rom khan ertvda, khan ki meore survils mistevdit, darbodit da darbodit, da isev frustratsiamde midiodit. Qvela survils ubedureba moaqs da ar arsebobs matit kmaqopileba. Dainakhavt ra am simartles, rom survilebis miqola arsat tsagevant, chertebit. Amistvis aranair zalis khmevas ar gasevt. Tu gasacherblat zalas iqenebt, isev darbixart, magram zalian sheumchneveli gzit. Kulav gsurt, shesadzlo akhla usurviloba gsurdet. Tu zalas daatant rom shignit shekhvidet, kulav garet gamodixart, nebismier zalis khmevas kholot garet gamoqavxart. Qela mogzauroba garegani mogzauroba, ar arsebobs shinagani mogzauroba. Rogor shezlebs shinaganshi mogzaurobas, tken ukve ikhart. Ra zri aqs siarols, rodesats siaruli cherdeba. Მოგზაურობა ქრება, როდესაც სურვილები გონებას აღარ გიბინდავენ, მაშინ შიგნით ხართ, ამას ეწოდება შიგნით შებრუნება. Მაგრამ ის საერთოდაც არაა ტრიალი, არამედ უბრალოდ გარეთ არ გასვლა. გესმით? Ანუ ესე იგი, რას გეუბნებათ აი ეს ადგილი, ეს ჩანაწერი, რომ თქვენგან აი ეს სიტუაცია ითხოვს დაფიქრებას, გადაფასება სიტუაციის გადაფასებას და არ აჩქარებას. გესმით? Არ აჩქარებას. Თქვენ აქამდე ნაბიჯებს დგამდით ძალიან დაუფიქრებლად, იყავით მიმდობი ადამიანზე და თქვენი დიდი სიყვარული როიტყვენ გიბრმავებდათ თვალებს. Მაგრამ ეხლა თქვენგან სიტუაცია მოითხოვს უფრო სხვა მიდგომას. გესმით? Თქვენ უნდა ჩაუღრმავდეთ თქვენს არსებულ სიტუაციას. Unda გაანალიზოთ თუ რა სიტუაციაში იმყოფებით. Ხომ გესმით? Მოახდინოთ გადაფასება, გაანალიზეთ. Კარგით, ეს რაც შეეხება ოშოს ჩანაწერებს. Აბა ვნახოთ ახლა რას გვთავაზობს, რა პროგნოზს გვთავაზობს თვითონ ოშო ძენ ტაროს დასთან. Taro gaishleba, uprosurat orakuli, ეს არის orakuli, orakuli gaishleba skemis mihedvit. Skemis mihedvit. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი შეკითხვა. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე. Ურთიერთობის გაციების მიზეზი. Ურთიერთობის გაციების მიზეზი. აქვე ამოვიღებ ესე იგი ორ არქანს. Პირველი მიზეზები. Პირველი მიზეზი. Მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ ნახოთება როგორია? Და მეორე მიზეზი. Tkveni grznobebi da damokidebuleba mis mimart, eseć meore. Shemdeg, mesame shekitva, rogor sheizleba rom es urtiertoba sheinarchunot.
მეოთხე, რამდენად გიღირთ ამ ურთიერთობაში ყოფნა? ნახოთ აბა მეოთხე. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მეექვსე, ბოლო შეკითხვა, ეს არის ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ჩვენი სქემაზეთ ნაირად გამოიყურება. ესე იგი, პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. თქვენ ამ ურთიერთობაში იმყოფებით აბსოლუტურად გრძნობებში. რასაც გთავაზობთ სამყარო, იმას ღებულობთ. აქ არ არის არავითარი ნეგატიური ხედვა, მხოლოდ ხედავთ პოზიტივს, მხოლოდ ხედავთ იმას, რისი დანახვაც გინდათ. მეორე, ვნახოთ აბა ურთიერთობის გაციების მიზეზი, ვნახოთ აბა რაღაცნაირად აქ ესეთი შეკითხვა, ურთიერთობის გაციების მიზეზი. ეს თქვენ გაფიქრებთ, რა ხდება თქვენს ურთიერთობაში? თქვენ რაღაც მიგაჩნიათ, რომ ურთიერთობა თითქოს ცივდება. აბა ნახოთ, მისი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ეს ადამიანი რაღაც ჩაიკეტა, საკუთარ თავზე აქვს თვითკონტროლი დაწესებული, რომ რაღაცა არ გამოამჟღავნოთ, რაღაცა არ გაგრძნობინოთ, რაღაც დისტანციური გახდა თქვენი ურთიერთობა. აბა ვნახოთ ეხლა, თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება მის მიმართ. თქვენი გრძნობები და დამოკიდებულება თქვენ ილუზიაში იმყოფებით შემოკარგო, როგორც აჩვენა ამ პირველმა არგანმა. თქვენ იმყოფებით ილუზიაში და არ გინდათ დაფიქრება იმაზე, სინამდვილეში რაც ხდება თქვენ შორის. იმის გაფიქრებაც კი არ გინდათ, რომ თქვენ შეიძლება ერთად არ იყოთ. მესამე, როგორ შეიძლება, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ? როგორ შეიძლება, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ? იცით რა არის ახლა? აქ ამოვიდა ისეთი არკანი, რომელიც ქალს მოუწოდებს, რომ დაფეხმძიმდი. ფეხმძიმე ქალბატონის ის არის ინფორმაცია მარკანზე. ესე იგი, თქვენ უნდა შეხედოთ თქვენ სიტუაციას. იცით რა არის ესეთი მამაკაცის ესეთი შეკავების მეთოდი არ მიმაჩნია მეპირადად სწორად. მაგრამ აქ გამოჩნდა თქვენი ფეხმძიმობა შეკითხვასთან დაკავშირებით. მესამე, როგორ შეიძლება, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ? თქვენ შეინარჩუნებთ ამ ურთიერთობას თქვენი ფეხმძიმობით. აი ესეთი პასუხია. მეოთხე, რამდენად გიღირთ ამ ურთიერთობაში ყოფნა? ნახოთ აბა, რამდენად გიღირთ თქვენ ამ ურთიერთობაში ყოფნა? მე თქვენ გიღირთ, ძალიან გიყვართ ეს ადამიანი, მის გარდა სხვა არაფერი და არავინ არ გინდათ. არავინ და არაფერი არ გინდათ მის გარდა. მეხუთე, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ნახოთ აბა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ ერთდროულად პერსპექტივაც გამორჩა და ამ პიროვნების თქვენ ცხოვრებაში როგორც იქნება, აი ეს გამოჩნდა. გესმით? თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა არის, მაგრამ ეს პიროვნება თვითონ ეს პიროვნება ჩანს როგორც ეგოისტი, როგორც საკუთარ თავზე მოფიქრალი ადამიანი და სხვა რომ არაფერი არ აინტერესებს. მხოლოდ საკუთარი თავის, საკუთარი მე და საკუთარი კეთილდღეობა. აი ამისთან ადამიანთან რამდენად გიღირთ ყოფნა, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია. მეექვსე, ტაროს რჩევა თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რას გირჩეთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი გირჩევთ, შემოკარგოთ ტარო, რომ ეს ნაბიჯი არის, თქვენი ეს ნაბიჯი არის ძალზე წინდაუხედავი, ძალზე სპონტანური, ძალზე გრძნობებს აყოლილი. ამ ნაბიჯს თქვენ სწორი გზიდან გადაჰყავთ. გესმით? სწორი გზიდან. თქვენი ცხოვრება აი ამ ნაბიჯით ძალიან შენელდება, ძალიან შეფერხდება. ძალიან შეგიშლით ხელს. მოდით აბა ვნახოთ, მე მაინტერესებს შემდეგ როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას ოშო ძენტარო.
როგორ გაგრძელდება. Vnachot, apa, ragața periodi, vnachot, rachans. Rachans, apironeba, amodis, talian iseti, mativ mugare, talian amare, talian momtchovni, comportis momtchov, comportis momtchov, gesmit. Da, ședegiți aia setia. Ședegiți asetia, tkvenim parveli angelozi, swamhares migakanept, magram tkven eți inabdegit absoluturat. Când s-a ținut abdul, cum haris midihart. Când gonia trom ase, ase iknebit ovatuis, magram espironeba, iset situația și ceaga gdept, iset situația și ceaga gdept, trom ai taubec gac evlinept. Și liba, zalem zime depresiam, decke mihuitet, ake iset informația, ai ce măcar coșe hedet. Akedan gamom dinare, akedan gamom dinare. Chemircheva, chemircheva rom droulat shetsqitot es urtiertoba am pironebastan. Tkven moaghdinet gadaphaseba autsileblat, rogorc oshos chanatserebidan tsagikitxet. Chauhrmavdit, chauhrmavdit tkvens tavs gadaphaseba moaghdinet, atson datsonet qelaferi, tsqalkhosha dinebebi gaitvalisinet. Tkven uke es pasukh gechodinebat tkven rogori bedi gelodebat am pirovnebastan tkven rom sheekitkhot tkvens kvetsnobiers amaze pasukhi uke gakvt da ktkhovt rom dainakhot da shezlot am pasukhis danakhva khom gesmit tkventvis didi bednierebis momtani es urtiertoba ar aris. Modit, vnachot, ehla, vinaidan urtiertobaze vsaubrobt. Arminda, ehla, aset temaze davasrulo, aseti ganzobit, da, akve gagishlit metkven, ozhotzen daros, da, mogatvit prognoz. Ampirovnebis, tsarsulshi, ai ampirovnebastan, ganzhorebis shemdeg, rogori pirati tsovreba geknebat, rogor gaagrdzelebt tkven tsovrebas. Darchit videos bolomde. Și le paragața geniș not, și le paragața rezonir de stvenze, vei mocțim limis garantie, s-o vela ze rezonir de ba. Es informația, ram de natat, se sari sa džaro gașla. U prozust informații izmireba, tu înșe gățlebat personalul ataro sa șlus tros. Razedați mula să nept video spolos. Gargit, ehla mindam met kven, mogat odot informația, tu rogori iknebat kveni piradit schovreba, tu am urtiertubas da astrulept. Am găsit, tu am urtiertobas da astrulept. Vnachot, aba, shemdeg tkveni piradi tschovreba, rogor gamoiqureba. Aba, vnachot, rogor gamoiqureba tkveni tschovreba. Tkveni piradi urtiertobebi, tkveni piradi tschovreba, rogor ikneba, amis mere. Amis mere, aba, vnachot, rogor ikneba. Meti siptkhili gamoiqinet chemo kargo. Ver getqvit rom ai am urtiertobis mere zalyan ise ro itqon piandazat iqos mupenili tkveni gza ekhla nakhit ra khteba ak sheileba is akhali urtiertoba chandes an is pirovneba romelzedas visaubret tsegan rom gitkharit rom girchiet tsarsulshi gaushit metki sheileba ai is pirovneba advilat vergadis tkveni tskhovrebidan. Ramdenadat smashi zalyan didia patimoqvaroba minda gitkhrat. Da tkven upro saintereso gakhdit. Tkven upro saintereso gakhdebit mistvis, ai im situatsiashi rotsa tkven mas ukve moishorebt tavidan. Khom gesmit? Misi patimoqvaroba ukve zalyan intereshi chaagdebs mas. Zalyan intereshi. Da advilat უკვე აღარ გადის თქვენგან შეიძლება დიდად არც უყარხართ მაგრამ უკვე ინტერესია რომ აი როგორ თუ თქვენ იშორებთ მას თავიდან აქ ჩანს ამ პიროვნების მზაკვრობა ნიღაბი რომ ისე ვაპირებს თქვენთან დაბრუნებას ისევ მაგრამ მისი გამოსწორება ჩემო კარგო არ იქნება არ იქნება მისი გამოსწორება აი ხედავთ ალბათ ეს არის ორსახოვანი ადამიანი ეს არის ორგული ადამიანი ორგული ადამიანი და ის ეცდება ისევ თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას და თქვენი ისევ ილუზიაში ყოფნა.
შეიძლება თქვენ ისევ შეცდეთ და თქვენ ისევ შეიძლება რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება და ისევ მეორე წრეზე დაბრუნდებით, ისევ იგივე წრეზე გაივლით. Cum gesmit, igive წრეს გაივლით, რაც გაიარეთ აქამდე. Amitom girchevt, ai nahet. Amitom girchevt, rom es urtiertoba, ertkhil da samudamot daasrulot. Aris shesatsebloba, aris didi albatoba, rom es pirovneba dagibrundet isev. Ai nahet, es pirovn, am pirovnebas, tken ver gamotsvlit, chemo karko, ver shetsvlit am pirovnebas, vera. Ეს არის მხოლოდ ქალის მტანჯველი და იჩანს თქვენი დეპრესია საბოლოოდ და თქვენი ამაოებაში ყოფნა, რომ უკვე ჩიხში ხართ. Უკვე ჩიხში მოექცევით და ვეღარ დაინახავთ თქვენს მომავალს, გესმით? Და მხოლოდ დეპრესია და მხოლოდ თქვენს ცხოვრებაზე დაფიქრებული ქალბატონის სახე გიყურებთ აი აქედან. Წარსულ ცხოვრებაზე დაფიქრებული ქალბატონის. Ეს მამაკაცი თქვენ შეგიჭამთ მხოლოდ დროს, საუკეთესო წლებს, საუკეთესო წლებს. Შეიძლება უკვე შეგიჭამათ კიდევაც. Მოგლეთ კიდევ ვიმეორებ, რომ შეიძლება ეს ინფორმაცია ვიღაცაზე შეიძლება ზუსტად აი ეს მიესადაგოს, აი ეს შინაარსი, ეს პროგნოზი, ეს ინფორმაცია. Ai ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ასეთ თემაზე, მისთვის საინტერესო აღარ ხართ, როგორ ხედავს დარო თქვენს ურთიერთობას. Ეს ვიდეო არის მათთვის, ვინც თავისი აი ხელი თავისი ხელით აირჩია ეს ვიდეო და უყურებს. Და უყურა. Დიდი მადლობა რომ იყურეთ და რომ ისმინეთ ჩემო კარგებო. Გამოიწერეთ დაროს არხი, რომ არ გამოგშით აი ესეთი თემატური გაშლები. Express informațiebi, strafi informațiebi, prognozebi, da, se șemdec. Am informațiebi, tu ai nicnebit, capt hilebuli, da, am avut rușie iar ahebuli. Race, heba personalul atât a rozgașlis în survel, tată, și ce gaxenep, ce am telefonis numers, hutiți hrați hra, huti șvidi șvidi, sami otri sami. Da mi reget, da mi mesiget, WhatsApp și Viber și an Messenger și dau cu atât o sati, dar cu întuiți ca ești leba daro. Personalurat, cu întuiți ca ești leba daro. Da mi rept informația staro dan. Agretu gad nu gătimat irbliani argane bis combinație bi, romelta ce uțliat tkveni tkore bis șet sla da programe batavici cu aze. Es ce uțliat daros. Acum dacă îmi știu de băt, mărturie, ar da găvitet videos, mătone pe cuemot, da like-et video, es auzile belia, madlire bizgamu xat, auzile belia, aros mi mart, informațiis, mire biz sanat slot, când tu izat auzile belia, aros tu izat, cem tu izat, da aros arhis, armat e biz tu izat, mîndac, dacă îmi știu de băt, gisurot, gisurot bednire băt, armat e bolit xorba, jamtelo băt, xutis parvelo băt, conodet, mama val șehoidrande.